ამისთვის რამე შეიცვალა მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში წავიდა რაღაცა ცვლილებები თუ არის თქვენს გარშემო? ახლა ვერ გეტყვით რა შეიცვალა, მაგრამ ორ შემთხვევაში იცვლება ნელ-ნელა ყველაფერი და მომავლისთვის იმედია რომ კარგად იქნება ყველაფერი. ან საჩხერის გამგებელი ბატონი ზურაც ერთვაზე ბზანდებოდა ჩვენთან და მე როგორც სამსახურის ფორმა შარვალ კოსტუმი მეცოდა მოვიდა და მითხრა თეთრი სალოჩკა გიხდებოდაო და მე უბრალოდ თუთხარი და მაშინ მომიტანე ხუთი ნომერი იმიტომ მითხრა ეს სიტყვები ქართული ოცრების მაისური მეცო და ყოველთვის ჩავიცვი მომც ჯერჯერ პირველი შემთხვევა იყო ვიც ეგრე ყველა მხარდან ჭერას გვიცხადებს და უბრალოდ მერე მეუთხარი ხუთი ნომერი მომიტანე ნაციონალების და ჩავიცვი და გაეცინა ესე ჩავიცვი ხარო და მე რეალურად და უთხარი ეს იტყვები რომ დრო მოვა და შენი ერთ-ერთი ქართული ოცრების მაისური ჩაიცვი. და შეცდა ძველებრი ვარ, ყველაფერი აქვს, სხვაგანაა ის. ჩემთვის შეიცვალა ის, რომ იმედი გამიჩნდა, რომ უკეთესობისკენ წავა საქმე და აი, როგორ გითხრათ, მკვდარი პოლიტიკური ცხოვრება გააცოცხლა პრაქტიკულად ამგაცნობა. ესაა იმედი, რომ ერთხელა სამუდამოდ რაღაცა სასიკეთო მოხდება, თითეული ჩვენთანგან ის და საერთო ქვეყნის ცხოვრებაში. ახლა რაც შეეხება იმას ეწოლა თვითონ სამსახურში, ეს რაღაცა განსაკუთრებით რომ ვინმე ესეთი არ ჩანს, მაგრამ მოთხი თანამშრომელი სკოლიდან გაუშვეს და ეს ალბათ იმ პოლიტიკური რეჟიმის ბრალია, რაც დღესდღეობით სახელმწიფოში. რაც შეეხება იმას მე გამიშვებენ თუ არა, შეიძლება მის გამიშვენა. ისინი ხელმოწერების გამო გაუშვეს, ხო? ხო, ეგეთი ვერსია რომ ხელმოწერების გამო. თქვენ არ მოგიწერია? როგორ არ მომიწერია და პირველი მოვაწერე მე მგონია ხელ და მე რატო არ გამიშვეს არ ვიცი.